საქართველოს თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმში ორი საგამოფენო სივრცე განახლდა. ზამბახებსა და ოქროსფერ დარბაზში იაკობ გოგებაშვილის პირადი ნივთები, ვარძიის ფრესკის მიხედვით შექმნილი თამარ მეფის კაბის ზუსტი ასლი, ქეთოს კაბა და სხვა ძვირფასი ექსპონატებია გამოტანილი. დარბაზები კომპანია ჯეოსელისა და TBC-ს დაფინანსებით განახლდა. ეს იყო საკმაოდ ვრცელი რესტავრაციის პროცესი. ჩვენი მიზანი იყო, რომ გარდა კინოსა და თეატრთან დაკავშირებული ექსპოზიციის აღვედგინა ისტორიული სახე. მოგვეხატა კედლები, ის ფრაგმენტები, რაც იყო შემორჩენილი და გადმოგვეცა, რაც მთავარია, ამ სასახლის სული, მე-19 საუკუნის თბილისური ცხოვრება და ყოფა. TBC-მ გააკეთა ეს ოთახი, სადაც ძალიან ბევრი რელიკვია, მართლაც ძალიან ბევრი ისტორიული ნივთი არის წარმოდგენილი, თქვენ ხედავთ და მიზანი იყო არა მხოლოდ ამ ოთახის რემონტი, არამედ მისი აღდგენა.